Ra განსაზღვრავს ექსპორტის არსებულ დინამიკას და რა მიმართულებით ახდენს გავლენას გეოპოლიტიკური ვითარება. Ამ თემაზე გიორგი გუდაბანძესთან ექსპორტის განვითარების ასოციაციის დირექტორთან ვაგრძელებთ საუბარს, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Ექსპორტი გავზარდეთ, მაგრამ უდიდესი წილი, მათ შორის პირველ მეორე ადგილზე მყოფი საექსპორტო პროდუქტების არის რეექსპორტი. Მიუხედავად ამისა, რაღაცა გამორიცხვები რომ გავაკეთოთ, მაინც გვაქვს შედარებით მეტი საქონელი გატანილი. Geopolitikuri vitareba autsevat gansakhveloli sakitkhe ikneba. Dges ai kitkhvas gavmerob, ra gansazghravs chveni eksportis infrastrukturas da dinamikas rats gvaqs. Mogesalmebit, meosalmeb maqorelobs, pirogshi didi madloba moatsvoebistvis da saobris shesadzlobobistvis. Eksports gansazghravs ar erti faktori da vatkomondat kventvis ar iqos geopolitikuri mdgomareoba da sogadats regionshi arsebul da soplioshi arsebul situatsia aris amis ert-erti pirveli ganmapirobebeli mizis. Ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ საქართველოს ექსპორტზე, უნდა განვიხილოთ მრავალი სხვადასხვა ასპექტი, რომელიც რეალურად განაპირობებს და აყალიბებს ექსპორტის სტრუქტურას. Პირველი ეს არის ის, რომ მიუხედავად ზრდისა, სხვადასხვა პროდუქციების თუ თუნდაც საექსპორტო ქვეყნების პორტფოლიოს ზრდისა, ჩვენ გვაქვს მაინც ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა და ეს არის დივერსიფიკაცია, ანუ საექსპორტო ბაზრების დივერსიფიკაცია. Როგორც სტატისტიკა გვიჩვენებს, ჩვენ მაინც ძალიან დიდად ვართ რუსეთის ბაზარზე დამოკიდებული, რომელიც საკმაოდ არასტაბილურობით და უნდობლობით გამოირჩევა და გზელვადი ამ პერსპექტივაში შეუძლებელია რუსეთის ბაზარი განიხილო როგორც სტაბილური სავაჭრო პარტნიორი. Და მეორე ეს არის გარკვეული ლოგისტიკური არხების და ინფრასტრუქტურის არარსებობა საქართველოში, რაც საბოლოო ჯამში ძალიან უშლის ხელს საქართველოს ექსპორტს. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მიუხედავად ზრდისა, საქართველოს აქვს საკმაოდ დიდი პოტენციალი იმისა, რომ მაქსიმალურად მოკლე დროში კიდევ და კიდევ უფრო გაიზარდოს საქართველოს ექსპორტი, თუ ჩვენ გარკვეულწილად ინფრასტრუქტურა და სხვადასხვა ლოჯისტიკური და ტექნიკური საკითხები შეგვიწყობს ხელს. შესაძლოა მაყურებელს მოეჩვენოს და ჩვენც ჩავთვალოთ, რომ უკვე ტრადიციულია ეს კითხვა და მიმართულება, მაგრამ მოდი ორ ნაწილად გავყოთ. Ერთი არის ბიზნეს, რა აქვს გასაკეთებელი და მეორე არის იგივე ლოგისტიკასთან დაკავშირებით, რა აქვს მათ შორის სახელმწიფოს მოსაგვარებელი. Პოტენციალის გამოსაყენებლად ამ ორივე მხრიდან პირველი გადასადგმელი ნაბიჯი რა არის? Როცა რუსეთის ბაზარს ვახსენებთ, ერთის მხრივ ალბათ ხარისხის სხვა კრიტერიუმების დაკმაყოფილება, ყოფილება, თუ სხვა ბაზრებზე გვინდა გავიდეთ და უკეთეს უფრო სტაბილურ ბაზრებზე გვინდა გავიდეთ და მეორე ლოგისტიკური პრობლემების მოგვარება მარტივად გადაჭრადი პრობლემა არ არის, თუმცა ალბათ დავინახოთ, რომ რაღაცა უკეთესობისკენ მიდის, საკმარისი იქნებოდა ოპტიმისტურად ამ ყველაფერს შეხედოთ და მოდი მივყვეთ უფრო დეტალურად რა სფეროებზე და რა მიმართულებით. დავიწყებ მაშინ სახელმწიფოს როლიდან, ზოგადად რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო იმისათვის, რომ ლოგისტიკური პრობლემები მოგვარდეს. Პირველი ეს არის ლოგისტიკური ინფრასტრუქტურის სიმწირე და ნაკლებობა საქართველოში, რის წინაშე ჩვენ ვდგავართ. განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა საჰაერო გადაზიდვებს. Და თუ ჩვენ გვაქვს საუბარი სიმწირე თუ ფასი ამ შემთხვევაში და აქ სახელმწიფოს როლი აი საჰაერო გადაზიდვებზე ზუსტად რომ სად არის? მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, ფასიც, რომელიც გაზრდილია და ვიცით, რომ ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ ზრდადი ტემპია მიმართულებით და თავისთავად ეს ბიზნესს ურთულებს ამ ლოჯისტიკურ საკითხების მოგვარებას და რას სიმწირეში გულისხმობ იმას, რომ თუ ჩვენ განვიხილავთ მაგალითად საჰაერო გადაზიდვებს, რეალურად საქართველოში არსებობს ერთადერთი აეროპორტი, თბილისის აეროპორტი, რომელსაც გააჩნია კარგო ტერმინალი და თბილისიდან არის შესაძლებელი გადაზიდვა გარკვეული პროდუქციების ამა თუ იმ ქვეყანაში. გარდა ამისა, რეალურად ეს არის სამგზავრო თვითმფრინავები ძირითად შემთხვევაში, რომ საკმაოდ მცირე რაოდენობით პროდუქციას, ასე ვთქვათ, შესაძლებელია მცირე რაოდენობის პროდუქციის გაგზავნა. მეორე საკითხი, ანუ რაც ებმის ასე ვთქვათ ამ თემას, არის ის, რომ საქართველოში კონკრეტულ პროდუქციაზე და კონკრეტულ ინდუსტრიაზე თუ ჩავშლით და თუ განვიხილავთ, ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, არეალზე არის გაშენებული სხვადასხვა ტიპის მალფუჭებადი პროდუქცია. მაგალითად, შეგვიძლია განვიხილოთ ლურჯი მოცვი, რომელიც საკმაოდ პოპულარული პროდუქტია საქართველოში და დღეის მდგომარეობით 2100 ჰექტარზეა გაშენებული. დღეს დიდი რაოდენობით რუსულ ბაზარზე გადიოდა. საკმაოდ დიდი რაოდენობით გადიოდა. წარმოიდგინეთ, 2100 ჰექტარიდან მხოლოდ და მხოლოდ 13%-ია ჯერჯერობით სრულმხმოიარობაში შესული, რაც ნიშნავს იმას, რომ დამატებით 87% აუცილებლად მომდევნო წლების განმავლობაში შემოსხმოიარობაში და ის 1500 ტონა დაახლოებით, რომელიც ჩვენ წელს გვქონდა მოსავალი, ძალიან გაიზრდება. გარდა ამისა, ამას ემატება ის ფაქტორი, რომ იზრდება იმ ბაღების, ასე ვთქვათ, ახალი ბაღების მშენებლობაც, ანუ გაშენება ახალი ბაღების უფრო სწორად, რომელიც თავისთავად გაშენებული საბოლოო, ასე ვთქვათ, არეალზე აისახება. აქვე არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და რატომ ახსენე საჰაერო გადაზიდვები.
Lurgi moți gașinebolia, ziritare, da sau leca, ca și saris. S-a megrelo, aceara gurie de imerit. Adgilobrim, armoiul blipsan, romul, da sau leca, ca și leșept. Lurgi moți zbagă, bi uzeu tpili, s-am de transportire ba, tu, ca și haero gadez, tu obzeu ca sau bari, de la sares terminal de nagristul producție, armoiul producție, se exportă ca sau. Romul, se rad că m-am de damă, moi tros, damă de bit, ca și rabat, damă de bit, tros, moi tros, damă de bit, nadlo, romul, hardjeps, tros, da sau abe, resurs moi tros. Da, Kutaisi sa da Batumis aeroportebshi, cargo terminalebis gantavseba, anu oriveshian ertertshi, zalien gaamartivebda am chveni biznesebis logistikur problemebs. Anu aeroportis gapartoba da shesabamisad cargos mimartulobis ganvitareba ikneboda damkhmare? Diakh, ikneboda. Ana tundats 15000 tona lurjimotsia cargo terminalis datvirtvisatvis an ertis aero rest gadanisatvis a biznesurat tvat gamartlebuli sheleba ara. Biznesurat tvat gamartlebuli ari, magra chven da gavitvalistino factorii rom, წარმოებული ლურჯი მოცვის minimum 90% არის ექსპორტზე ორიენტირებული პროდუქტი. Ადგილობრივი მოხმარება საკმაოდ დაბალია, შესაბამისად ჩვენ თუ ეს არის საერთ ბაღების საერთო მოსავლის მოცულობა და ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ ისინი შეიძლება ერთად დაკონცენტრირებას ვერ ახერხებდნენ და თქვა ერთ დღეს ან ერთ რეისზე გადატანის. სწორედ ეს არის პრობლემა, ერთ რეისზე დაკონცენტრირება, რა თქმა უნდა, ვერ მოხერხდება და მცირე რაოდენობებით არის მის ამ პროდუქტის გაგზავნა საჭირო. Რა თქმა უნდა, ჩვენ ერთიანად არ ციკრიფება აღნიშნული პროდუქტორ ერთიანად მის გაგზავნა მოხდეს, შესაბამისად თუ დასავლეთ საქართველოში იქნება ხშირი ტრანსპორტირება, ასე ვთქვათ, ქუთაისის იქნება თუ ბათუმისთვის, რომელიმე მათგანის აეროპორტებიდან, შესაბამისად ამ ჩვენს მწარმოებლებს, ექსპორტიორებს ექნება შესაძლებლობა, რომ ცოტ-ცოტა რაოდენობით, როგორი მოთხოვნაც არის რეალურად განვითარებულ ბაზრებზე ევროკავშირის ქვეყნებში მიაწოდონ აღნიშნული პროდუქტი. ვინაიდან და რადგანაც, აქ არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. რეალურად ჩვენ unda avirchel concretul mimartul, ban orientări site, unda ceni sa exportează, sa gare vacerobis gamitareba. Trezdre obit cu sa o gamareba, mimartul obitrom. Igivel urgim atunci când hoși. Otmos dat procent zametigadis rusecii, da sfacă că ne-am pistel, sac mau tot sirea. Da sa urbi bazrebidan, motona sac mau dari, sac vei da mama te de euro, ca și tainitat, galfis regionis, cu adevărat nu arabs, varsets, cu adevărat, sa da talien didi motona, da igivel logisticuri probleme, bi am mimartul obite, tu am șem hoși. Garda amisa, Galfis regionis, care ne-am semnat, e is problema, sau ic pacti urat, legal urat ce uzlebelia sa transporta, sa hmele toxic, tu prost urat, producții smic o deba, iranis pactori din gama dinare, și se va amisa, derta dertic zar ceba, legal urat, dertic zar ceba, rom sa hero, se vit mi-o tot al șunui product. Tu urat, ahui quent, quent fritrom, sa hem ti pe spuhidan unde ignas, sunt ger, hod, țire, tu te pisatus, raime, pormi, tu zrumul opili sa hero, gata zidobi, emisurăm producte gal. Uite, rad șemte că și să-ți le opitem ca un tineri, sau business să-ți mistem, să-și o le pasăm, tu ești pe gaza, da, ce ai ori reacție. Iar de asta, da, am văzut, tu m-am mers la Sahara, dar rugul s-a opit masrom, au să văd Sahara, ți-i post, hridana, buget, ți-i investire, ba mohte, sa am imartul le pita, au să văd Sahara, ți-i cum da, și nu-s concretul lui cargo terminatul, sau asta infrastructura aeroportului. Și să-ți le vedeți, ne-am martivat, da, interesant, concretul investorii, am imartul le pita, tu ce-i dau, ne-a fost realul cifră, realul statistică, da, im potențial sau în forecast, rad să cartulos realurat, nu de nu înțelegi, gama mă și șezi le contest. Mă special rog, gama mahul, orat greba, am cultura ze, agnișul în martul baze, vine ai de înderat genat. Mi si hasiat idan, da, mi si structuri din gama malpuce, ba dobi din gama dinare, logistica are este criticul lui mimartul le am produse. Tu, ce nu s-au vrut, ima zero, agnișul lui mimartul le bazi, prioritatul lui sa cartulos twist, rad ca unda logist, paralelurat, bage bizgașenie, mi se ce unda gama uitarot, logisticul infrastructură. Ține agnișul și mtuhoși, ver mi-o accept im ședex ragatulevic realul. Ai am judge și mistuis om, finisham de gavides producte. Ano mi-o vides danișul lui pisat, idem des danișul lui pisat, gili aricos, am și mtuhoși arasta pe guri bazari, da. Tava concretot rusului bazare, romelic ძალიან დიდ წელს იკავებს. Რა აკლია კიდე ამ ჯაჭვს? Ანუ ჩვენ ბევრჯერ მოგვისმენია მათ შორის კოორდინირების ნაკლებობა ბიზნესებს შორის, იმიტომ რომ მცირე მეწარმეობისათვის პრობლემა არის, იგივე მიწოდების ჯაჭვის უზრუნველყოფა, ანუ რა ქვია, გარანტიის მიცემა, რომ პროდუქტი იქნება მუდმივად მიწოდებული და ასე შემდეგ. Ანუ ბევრ ნაწილში არის რაღაცა თითქოს შესაკრავი. Კომპლექსური საკითხია, გეთანხმებით, რომელიც სპეციფიკურ მიდგომას საჭიროებს, დავიწყოთ აგრონომიული საკითხებიდან და აგრონომიული პრობლემებიდან, რომელიც რეალურად პროდუქტის შექმნისას იწყება. Ამ შემთხვევაში არის როდესაც კონკრეტული ბაღი არასწორად ჩნდება და რომელიც შესაბამის შედეგს ვერ იღებს საბოლოო ჯამში. Მეორე ეს არის
cooperației culturii s-a năculibă pe stau arcombi sa cartoloșe, când stau arbzane, tariam sire, asa tocat pagebi, romul sa arma doba im din ati dirom, misini sa exportul, mizidueli bihlen, im rau din ambasat arma doba im romul sa cam itarabul bazrebi din modis realurat, da, am șim tchoveșe, talem nișnolovanie, cooperația muhtesa am sire business episod. Guac sa bednirod, cooperații, argi magalitebi, tumca, zalem sire, da, ti zice amusa tule, și se bamsat. Tu cooperații, popularizarea muhteba sa cartoloșii, es garcoluțulat, argședex muhtem. Gardam sa, talem nișnolovanie, is factorilor. Popularizarea unde muhtes, gamitarebul, bazrebs, realurat, a gamitarebul, bazrebs, arsebul, upirat, es obi bisic nebes, pasis mir, tu, celodien, business, urtiertobe bismir, mimarta, se tocat, upirat, es obi romnic, magalite, digi, euroca, širis, cu atunci, toară, cu atunci, exact, amis popularizarea realurat, sa cartuloși arhteba, dat gilobrim, armele, salienti, dinatele, amis, se scapi informația, sa plus. Da, și se bam, sa, isini orientirebul, iar biarem, holdam, hold, tradițiul bazrebs, romusat, unde ai tocmai simțit că vom găru oli simțite vei găriți niște hoi sarăs logistică, ai sarăs în obrajul barierei. Spăcti ura dar arsă bubat tunca rătcma unda am adrăvulă, țin am adamieni, sunt maximul rot metunda visa obrot im sarăt chebze romului tăgnișnului bazrăden modis. Îmi îngoni eu că am odstile bătista practicat să ucumire buliact, rândul ce este mai trezor la pentru informații sunt atoșit, mi-au xadat tîtim xarde cei se pisne sădmi. Albert meti resursul ne dai xarde. Altul zâlim buli, os zâlim buli. Da, să popularizăți oni zâlim buli. Că înseamnă bătut visa obreb realură trezdreu bici să cartolos. Rogorc concretul produse bistum, am să xure bistum, am imit adevărul că nu este popular. Snobat do bagamitar bul, bazre bici să cumau dabalia. Romelit să ceroi pe străzi, romelit să popularizeze organizații, băs, dar să tu cât, încă tot targeting, zicem că am bazrebi să cartul, să dat să cartul să aștept potențialul rom, gani chilos, deci nu găsesc că toate să văd partenerii. Da, gardă am însă, mă gândesc în bătăi să cartul, eurocapșur tânde să fac, că am întrebat bun toplius cu acolo, cu apă stau să văd ce obșchiul și culoare bebi, romelit gama că nebăs, să vă amintesc businessul prin din arhte, bai se udai se informații să năgălbo biscam. Dacă dau amatebdi rom, Galfis regionis, care ne promit, că nu e rog, că nu e potențial să exporte sami din Kernepi, mișnulovan e rom, am region, dar cele mai mare, da, umoklis troși, ca pomde, stau și paluva, ce obișnuiesc să colaborăm, stau amatebdi, bergete, pe moi, sunt cartul business apps, da, umoklis troși, cargi și de ghita, dus, cartul ma, sunt cartul business. Mediarom, ești de ghini, că ne promit, lopat, idim, vreau să mă uit, să văd, am tu mesta, concretul, magal, că ne promit, Gheorghe Kudovanzen, exportiz, gantere, bisam, asociații, directorii, stau, da, sa cum e în ghilas, etc.